შვდა დღე მშვიდობის, ჩემო ძვირფასებო, როგორ ახართ? რა შვებით და როგორ გიკითხოთ? მე მოკლედ დღეს ჯერჯერობით ვერ მოვიცალე რომ მოსულიყავი და ეხლა დავიწყე რაღაც. მოკლედ, არ ვიცი რა. ლობიანი უნდა გავაკეთო, ანუ ლობიო დავჭყლიტე. დღეს როგორ გაქვავებულა? ღმერთო. მოკლედ, გაქვავებულა, მაგრამ ცოტა თხელივით იყო და არ მეგონა ეხა ესე თუ გაქვავდებოდა, კაი არა უშავს. მოკლედ, გამოვასწორებთ მაგას, ცოტა მეტი ზეთი გავაკეთოთ და კარაგი. ეხა აქ ავიღე აი ეს კაბა დაჭმოჭნილია, მაგრამ დამეზარა, ვერ მივდივარ რომ დავამთხოვო. ასე რომ არა უშავს, მე მაცვია. აი. აქ ცომი მოვცომე დღეს ხაჭაპურის. აგერ გასარეცხად მიდევს ეგ თასი. აქ 10 ლიტრიანი ქვაბი მიდევს ალუმინის, რომლით მოვხარშე ლობიო. სადღაც 2 კილომდე იყო ლობიო რომ მოვხარშე. გავაკეთე. აი, ამის სავსე ამოლესილი ლობიო, ოღონდ აი აკლია, იმიტომ რომ ბოდეს ვაჭამე და თქვათ სავსეც არ ყოფილა, იმიტომ რომ ზემოთ არ არის. მოკლედ ცოტა შეჭამა გოდე. აი ესე. ესე ყოფათ ერთი ორი დღე. აი ასე, ეს გავაკეთე. ცომი გავამზადე, საყინულეში ჩავდე, რომელიც არ დამჭირდება და უნდა შევინახო. ზოგი კიდე ისე მაცივარში ჩავდე, რომელსაც გამოვიყენებ ლობიანებისთვის და საერთოდ არ ჭრის. აი საერთოდ არ ჭრის დანა, ეს აქ რა თქმა უნდა. ქვა არის სადღაც, მაგრამ არ მახსოვს სად დადომოხა. კინაღამ ფრთილი მოვიჭერი დღეს, ის მწვანილები, ხახვი რაღაცები რო დავჭერი. გოდე ჩაუწიე ხმას მეთქი ბიჭო და მე ჩავუწიე მაგას, რატო მიდიხარ და რატო უწევ მაღლა? და იქეთ მინდა. არა, იქეთ საჭმელს არ გაჭმევ. აქ შეგიძლია დააჭიდე, არა და იყავი. ძალიან რომ მოგშივდება, ხო შეჭამ. ვერ მოვასწარი ეხლა ესეც რომ იმას მექნა რა ქვია. ამომერეცხა ეს ორი. იმდენი რამე ერთად ტანსაცმელები გაფინე რამოდენიმე ორჯერ გამოვიყენე უკვე მანქანა დღეს. მერე სახლი დაალაგე. მერე ადე დაალაგე. ხო და მოკლედ. რაც მოვასწარი ეგ არის. ეს ჩემთან იქნება სადგომში? არა, ჩემთან ეს მუცელია. ღმერთო. პიცა მან დამიწერა, გუშინ გოდეს და გეგას ცეკვა დავდე. გამოსასწორებელი აქვს გეგას, მაგრამ გააკეთებს მაგასაც. მეგორემ ეს ცეკვა ორ წელიწადში დაამუღამა და გეგამ აი არ არის დიდი დრო და თან თავისით. ჩემი დახმარებით, კი. მაგრამ ეხა მეორე, მესამე, მეოთხე თვითონ თავისით აკეთებდა. მე არც ვიცოდი სწორად აკეთებდა თუ არა, გოდებაც ეგრეთ წუხავდა. იმის მიხედვით მერე მივხვდი, მაგიტო იყო რომ არ ტვირთე. მაინც მქონდეს ხო. The first button. Fast thing. Bye bye. ეხა ნიორი, რაც ყველაზე მეტად მეზარება, ეს არის ნივრის გარჩი. აჩვენე? ჰან. ეს აჩუქა ნათიას ბავშვმა. ბარბარემ. უყურე შენ. უყურე შენ გოდერძი. დაიცა. ფრიწი. ესე უნდა გადმოვაგროვნოთ. Really fast button. Really fast button. ფრიწით მაგრდება თურმე. ზომად. ფრიწები დურებული რდება. აი ეს. აი ეს. მანიკურები უდევს ქალბატონს. მოდი გაგიკეთებ. უდან ცოტა ეს ბარბარეს. გოდე და გეგა. ტვიანად. კაი. ცუდად ისმის აქ ეხა თქვენი ხმა. კაი, დამიპაუზე დედიკო და მერე ჩავრთავ ეს რა ქვია? მოკლედ. იქ ასე რომ დავჭერი მე არ გაყურებინებთ ეხა ამდენი ხალხი და ნიორი რო დამეჭრა მაგაზე. ესე გაშლეს ტაფა. ერთი ის დავტოვე ხახვი და აი ასე, ამდენი ეს ნიორი, ეს ხახვი. მინდა ჩვენ ქონდარი. ქონდარია, კი. ვოი, ქონდა ღმერთო, სულ ცოტა. ხა დავიჯერო მეტი არ მაქვს? დედა, რას ქონდარი. ღმერთო, გავგიჟდები თუ არ მაქვს ეხ? ეს არის როდა დიდი. ვიჭირდები. ეუ. ქათუმი, ეს შენ როგორ დაგემართა? დედა. ეს შენ როგორ დაგემართა, გოგო? მოკლედ, ქონდარი ის არის, რაც მაქვს, მეტი არ არის. რატომ მიგვა მე მქონდა? რა ვქნა? რას მეტყვით, აბა რა უნდა ვქნა ეხა, ესენი მერე არ შეჭამენ ქონდარის გარეშე. უნდა ქონდეს ცოტა ბლომად. ზეთი ბლომად დავასხათ, იმიტომ რომ ის ძალიან გასქელებულია. მოვთუშავ ამ ყველაფერს და მუხას დავურეკავ. გაიაროს ქალაქში და ქონდარი მომიტანოს. რატომ მახსოვს, რომ დედიკოს და ლობიო მე შევინახე ნახვერთსაკმელში. არა, არ მქონია.. არ მქონია ყველი შემინახია ჭყინტი. იმიტომ რომ წასაღებად სამი ხაჭაპური ვთქვი, რომ წამოვიღებ თქო. ქონდარი არა მაქვს და ვერ ვიზამდე. ქონდარი მჭირდება. ღამე გაგიკეთებ, მანამ ეხა ლობიო შეჭამე, კარგი? დედიკო არ არის, მეგონა რომ მქონდა და ეს არ ეყოფა. არ ეყოფა. აი. ნახე. სულ ცოტაა. მეტი არსად არ ვინახავ. არა. ჩავყარე ალბათ. არა, რაც. არა მაქვს. ცუდი ეგ. კაი, მუხას დავურეკო მე. მოკლედ, მე დავურეკე მუკიტოს და მოვიტანს ქონდარს, მანამ ეხლა აი ეს დავამატოთ. ეს სუნელი, რომლის გარეშეც არასოდეს არაფერს ვაკეთებ. ყველაფერში ვიყენებ თითქმის და მე მგონი ყველა მიცით ეგ უკვე. რაც მაქ იმას მოვაყრი. ტაფადან არ ავიღებ, ტაფასში დავტოვებ ამ ყველაფერს, რომ მოვა მუხა და ქონდარი მექნება, მერე ქონდარს დავამატებ და ეგრე ისევ ერთი-ორი წუთი იმას ვიზამ. მექნება ცეცხლზე. ხო, ეხა კიდე ლობიო თუ ისევ ეგეთი სქელი იქნება, ამაშივე შეგვიძლია რომ დავამატოთ წყალი და ეგრე კიდევ მოვხარშოსავით. გათხელდება ჩვენი ლობიო. всё, ისეცაც ეხა მე დღეს ახლა ყავა ჯერ არ დამილევია. ეგ იყოს აქ. ეს აქ ჩავაგდოთ და დავლიოთ ყავა. გუშინ დავლიე ნალექიანი. სტუმრები მყავდნენ გოგოები და ამიტომ ნალექიანი დავლიე, იმიტომ რომ იმათ ნალექიანი უნდოდათ და მეც რახან ასეა ნალექიანს დავლიებთ, ბორძზე გამოვიღე კიდე. გასამღობად ფაფისთვის აქ დავიდე, ეხა გავიკეთოთ ჩვენ. ყავა მოკიტოს ჭიქაში. всё. ეს ჩავაქროთ. ორი, სამი ჩავყაროთ, რა ვიცი, მაშინ ერთი რო ჩავყარე და ნახევარი არ იყო, ამიტომ ჩავყაროთ სამი. და ვასხათ. წყალი. აი ესე. დღეს მაკიაჟი რამე რუმე არ მაქვს. ვერ მოვიცალე. შეიძლება არ დაიჯეროთ, მაგრამ ვერ მოვიცალე და რა გავაკეთო. ძალიან მინდოდა, მაგრამ ვერ მოვიცალე.. მოკლედ ეს. წყალიც კი არ არის ცხელი. თბილია. ხო და თუ მომიხერხდება, არ ვიცი ეხა ამდენ ხალხში მე მევიდება და თუ არ დავიბენე, მერე გოდესთან ვიცეკვები. ნახავთ, არ ვიცი. იმიტომ რომ გოდე აბა მარტო არ იცეკვებს და მომიწევს რომ ვეცეკვო. ძვირფასება. ისე. მოკლედ ძალიან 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 დიდი მადლობა ყველას. უღრმესი მადლობა კომენტარებისთვის. Facebook-ზეც თბილი სიტყვებისთვის ძალიან ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ეხა რისი თქმა მინდოდა? ქვილს ყიდულობთ თუ ხორბალი მოგყავთო და ასე შემდეგ. ხორბალი სამეგრელოში არსად არ მოყავთ, ძვირფასებო, არსად. ყველა ყიდულობს ქვილს კი არა, ბოსტნები მიატოვა ხალხმა და არ ან ვერ აკეთებენ. ასე რომ ყველა როგორც ქალაქში, ყველა რა ბევრი ვიცი რომ ყველაფერს ყიდულობენ. კიდრი გინდა, პომიდორი გინდა თუ მწვანილი და ასე შემდეგ. ეხლა მაგალითად ჯგალში არის საშინელი მიწა. მე მახსოვს ერთხელ შევედი ჩემ ავანთილს მივეხმარები და მოვათოხნინებ მეთქი და ყანაში შევედი, მაგრამ აი ბავშვებს გეფიცებით რამდენი მოვინდომი და ვერაფრით, ვერაფერი ვერ გავაკეთე. ჩვენთან საჩინოში შავი მიწა არის და სულ სხვანაირი, უფრო ბარაქიანი. უფრო მეტად მოდის ყველაფერი. ჯგალში კი სხვებს ეხა თუ რამე მოჰყავთ, მოიტანეს მიწა და დაუყრიათ თურმე ეზოებში და აი იქედან გამომდინარე არის რომ რაღაცები მოყავთ. ყვითელი, როგორ გითხრათ, წითელია თუ ყვითელია რაღაცნაირი მიწა არის. მე ვერაფერი ვერ გივიგებ მაგას. ან და უნდა დაყაროთ ბლომად ნაკელი. მაგიტო არის, რომ უკან სულ პატარა არა აქვთ ძალიან დიდი, თორე უკან მოყავთ რაღაცეები თუ მოყავთ. ჩემს დედამთილს და იმათ. ძალიან ცუდი მიწა არის. ძალიან. ესეთი ამბები. ეხა ეს ლობიო ძალიან მინდოდა რომ დამემთავრებინა, მაგრამ არა. არ გამოვიდა. ხო, მეტი ეხა თმის გაკეთება მინდოდა რამე, ვარცხნილობა, ისე უბრალო. რამე ესეთი არა. დედიკო ტყუილად დამძახი ეხა და მიდიხარ ტაფასთან. დედიკო, ეს ყველანია? კარტოფი, ფუ, ლობიანი გამოგივა თუ მამიკო ქონდარს მომიტანს, ასე რომ სანამ მამა არ მოვა დედიკო, მომიწევს ესე, ყურება. ერთ საათში მოვა მამა, სადღაც საათი ნახევარში. რა არის? მოდი და ერთი. ხახვი და ისინია, მოდი ერთი თმა ვაჩვენოთ შენი შეჭრილი. ეს არ გამოსვლია ლამაზი, მაგრამ გოდესი არის ძალიან ლამაზი. ცეკვა აჩვენო? მიდი იცეკვე. ა. ე რა ნუ გამოგაქ. ეხა მეორე. იქ არ ჩანხარო. ადექი. ეხა მე რო გასწავლე. გამიკეთე აბა, თავიდან გამიკეთე. ქუსლი, ქუსლი. ყოჩაღ დე. გოდეს ვუთხარი დედიკო ის მაჩვენე მეთქი რომ ვისწავლო და გავაკეთებინო გეგას თქო და ერთხელ ვაჩვენე გეგას ჩემთან ერთად და მერე თავის გააკეთე. კაი, მიდი ნასკი მოიტანე და ჩაგაცნო. ხო, იმდენი ის მაქვს. ხო. იმდენი ის მაქვს დასაკეთებელი. დასაცმელები რომ აი ვერ წარმოიდგენთ. წუხელ 4 საათზე, ანუ დილის 4 საათზე დაიწყო აქ ჩვენთან წვიმა. დილის 4 საათზე რო შემოვყარეთ, არ იქა არ დასველდეს, იმიტომ რომ ღამე დამრჩა მანდ და დამავიწყდა აზრი არა აქ ეხა ტყუილა რომ ვისაუბრო აი რატო დამავიწყდა, დამავიწყდა. ღმერთო რამ წამე. ხშირად მავიწყდება. და იცა ჩავათო ნასკები. მოდი. ეს ჩემია? ყვითელი შენია, აბა ვისია, მომიფეხე. შენი ბოთლის. ღმერთო ხალხო რა კარგი არის ის ცხელი წყალი. რა კარგი არის. ყოველ ღამე შევყრი, თან მუხა კარმას არ ჩართავს, მიეჩვიონ ბავშვებიო. სიცივეში. ღამე ცივა. ძალიან ცივა, რა ვიცი, მე მცივა, დაბალ ილზე მცივა. ჩამირთე კარმა ეგეთი ვარ, მაგრამ არ ჩამირთე. მერე მეც კაი რახანც ბავშვებსაც არ ურთავს, მოდი იყოს ესე თქო და რამდენი ხანია, ძალიან დიდი ხანი, რაც ის გავაკეთეთ, ყოველ ღამე ხობა ნამათ და როგორც ჩვენ მაგალითად. ოღონდ თავს არ ვიბან ყოველ ღამე. ყოველი ორი დღე და მესამე დღეს ვიბან. ხო და დღეს მაქვს ბაბანის დღე თავის. ესე იგი, მიეჩვივნენ აი იმ იმაში სიცივეში, მაგრამ ფენს რო ჩაურთავ, რო თმები გავუშრო რაღაცა, ტანზეც ვაშრობ ხოლმე, რომ მოხვდეთ ისა თბილი ჰაერი. ერთო ჩხუბობენ კატები. ესეთი ამბები. ქალაქში მინდოდა გასვლა. ბავშვები ვერ დავტოვე ვერსად და ასე რომ ვზივარ აქ ველიკო. Hello, hello. გასანაჩვენები არ ჩაიცვა ოღონდ. თეთრი ბოტასები ჩაიცვა. კაი, იმას გახი. თასმებიანი ბოტასები ჩაიცვა. იქეთ არ წახვიდე სხვებისკენ. დედიკო, როგორ ჩავიცვა? ეგა რომელია ჩემი? ეგა ესაა ჩემი. ესაა ჩემი. ესაა ჩემი. არა, გახეულია ეს გოდესია. სხვებისკენ არ წახვიდე თქვენ, იმიტომ ვეუბნები, რომ გოდე ეხუმრებოდა გოგოებს და ვიღაცა ბიჭმა გოგოებს აშინებო შენო ბავშვმა გოდეზე პატარა. ხელი იკრა. ჩემი თვალით ხედავდი. ეს არაფერი, უყურებდა უბრალოდ და რატო არ უთხარი რამე მეთქი და დედიკო პატარა იყო. აი ესე ხალხო, ძალიან ისეთია ჩემთვის ეხა საღურებლად. დედა ვარ და კი, მესმის, თუმცა არც ის მინდა რომ ვიღაცასთან სულ ჩხუბი და რამე ქონდეს, არ მინდა. მაგრამ ესე პირდაპირ ხელის დარტყმაზე გადასვლას ვერ ვიტანი. არ მომწონს და მომკალით ეხლა. გოდე არ იცი როგორ უნდა წაიცვას. მოიტანე ბიჭო და ჩაგაცმევ. თასმებიანია და თასმების შეკრა არ იცის. ხო და მოკლედ ესე ჩემო კარგებო. წავიდნენ გარეთ. ველოსიპედი ხო ყავს გოდეს, მაგრამ დიდი რო არის ვერ დაყავს და მერე ეხა იყოს ეს დღეები ეხა აქ ჩვენ სანამ ცემიდან მოbrunდები, ანუ ცემიდან რომ მოbrunდებით, მერე მარშრუტკას გავატან. იმიტომ რომ მუხას მანქანით ვერ წავიღებთ. დიდია ის ველოსიპედები და რო წავიღო იქ საჩინოში რო ვიქნებით, რომ იკატაოს და ისწავლოს, იმიტომ რომ იქ ჩემს შუკაში არ არის იმდენი ის მანქნები და ისინი არ შემოდიან და. იქ ვასწავლი, მეც გამომადგება, მეც დავჯდები და მეც ვიკატავებ. და გეგას ყავს, ადას ეგერ ყავს, ადას არ უყვარს და ადას იმას არ წავიღებ. გეგას და გოდეს იმას წავიღებ მარტო ველოსიპედებს. რომ მოbrunდებით მერე. წავალთ იქეთ. ხო, ქორწილი როდის არისო მკითხეს კიდე, რომელი კომენტარიც დავამახსოვრ და იმაზე გპასუხებთ ძვირფასებო, იცით ჩემი სკლეროზის ამბავი. ქორწილი არის შაბათს. მოხამ ტელეფონი მომცა, ანუ მაძლევს, დავითანხმე, რომ ორივე ტელეფონი მე მექნება, მოხას ით ვიდეოს გადავიღებ. იმიტომ რომ ჩვეულებრივად იქედანაც შემილია მოხას ტელეფონიდან მაგ ვიდეოს ატვირთვა, თუმცა ლაივით შემილია მოხას ტელეფონიდან. ჩემი იქ ყველაფერი უწერია თვითონ. შაბათს არის. ქობულეთში მივდივართ 12 საათზე, ანუ 12 საათზე გავდივართ, პირველზე მაინც იქ ვიქნებით, ან პირველის მერე. და 7-ზე არის კონცერტი, 7-ზე იწყება. მაგრამ ღამე ვბრუნდებით მაინც, იმიტომ რომ წასაღებები უნდა გამოვაცხო მედილით, ანუ ცხელი რო წავიღო ყველაფერი, ეს მინდა. ესე და ამგვარად. ეს ორი დღე იქნება ძალიან კარგი და სასიამოვნო, ძალიან მომწონს. მოკლედ თანხა მიცემული მაქვს ცეკვის კიდე, გოდე რო დადის, გოდე და გეგა ხო დადიან, მაგრამ გეგასი დაუბრუნებია მუხაზე. არ ავიღებო, იმიტომ რომ თავისთვის ცეკვავსო გეგაო, ეხაო ისეც მე რო ვასწავლიდე და რაღაცა, არაო, მაგრამ ჩვეულებრივად რაღაც ვარჯიშებით რო იწყება გახურება და რაღაცები, ამ ყველაფერში იღებს გეგა მონაწილეობას. წინა თვეში მე მივეცი, ძალით მივეცი მაინც. არა რას ამბობ, მეთქი დადის თქო და ეხა მუხამ მითხრა, აქეთ დამიბრუნავო ცეკვის ფულიო და მუხა მე არ ვარ. დაიცა. გოდეს დასდევს და წაიქცა. სკეიტი ხო აქვს ამასაც? ჩემმა მულიშვილმა აჩუქა თავისი. მაგრამ არ იცის ჯერ კარგად და ეშინია, ამიტომ გოდე რო დადის მაგ სკეიტით, ესეც დასდევს. აშკარად ბევრი მომივიდა ყავა, ორი ეყოფოდა. ორი ეყოფოდა ხალხო. თვას არ შევიღებავ ხვალამდე. ხვალ ღამე შევიღებავ. ხუთშაბათი ხოა ხვალ, ხალხო? მე მგონი კი. წავედი ახლა ძვირფასებო მე და გემშვიდობებით. ესე გადის ჩემთან უაზროდ ეხა დრო. დაიცათ. ხვალ ხუთშაბათია თუ ოთხშაბათი? ოთხშაბათია მგონი. გუშინ არ იყო ცეკვა? მოკლედ არ მახსოვს, რაც აიგა კაც. წავედი ახლა და გემშვიდობებით, ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. პოზიტიურ და ნაყოფიერს ყველას.